განვაგრძოთ ჩვენი საუბარი მეხსიერებასა და ხსოვნაზე და მათ კავშირზე ისტორიასთან ამ ფენომენზე ისტორიულ ანთროპოლოგიაში. Მე დავიწყე ლაპარაკი წინანაკვეთში იმაზე, რომ ახალმა ისტორიულმა მეცნიერებამ, რომელსაც ისტორიციზმსაც უწოდებენ, ჩამოყალიბა კოლექტიური მახსოვრობის მამოძრავებელი ძალები, სახეები და იდეები. ცივილიზაციის სხვადასხვა ეტაპზე სახე და იდეა შერწყმული იყო არქაული ადამიანის ცნობიერებაში. ადამიანები მეტაფორულად აზროვნებდნენ, ეს მეტაფორები კი იოლად გამოსათქმელი, იოლად გამოსახატი და იოლად დასამახსოვრებელი იყო. აქ არის კავშირი ადგილებსა და სახეებს შორისაც. ცნობიერება აბსტრაჰირებას ეწევა და შესაბამისად მანძილი სახესა და ადგილს შორის უფრო და უფრო მეტად ფართოვდება. მეხსიერების ამ ხელოვნებაში პოეტები წარმოსახვის საშუალებით იყალიბებდნენ სამყაროს აღქმას, ანუ მეხსიერება იქმნებოდა სახეებით, რომელთაც ფორმა და საზრისი უნდა მიენიჭებინა სამყაროსათვის. აქ თავისი მნიშვნელობა ეძლევა ზეპირ კულტურასაც, რომლისგანაც ტექსტები, ირიბი მოწმობები, წყაროები იქმნება. მას მერეც, რაც ისინი ჩაწერეს, რაც დამკვიდრდა, ასე ვთქვა, წერილობითი კულტურა, ისინი მაინც გადაიცემოდა ზეპირი გზით. თან არსებობდა ცოცხალი მეხსიერებაც და ვთქვა, წერილობითი კომუნიკაციაც. მე-19 საუკუნე გახლავთ ისტორიზმის ხანა და ამ დროს მეხსიერებაც სხვა არაფერია, თუ არა ადამიანისა და საზოგადოების მოთხოვნილება და ამ მნიშვნელობით საპირველია ისტორიის თავისებურებაც. ერთი მარქსისტული კაიდის ფილოსოფოსი ამბობდა, რომ რადგან ტრადიციასთან კავშირი გაწყდა და მე-19 საუკუნის სწორედ ამ ეპოქად მიიჩნევდნენ, ტრადიციას ტრადიციისგან გათავისუფლების ეპოქად მოიაზრებდნენ, ამიტომ დასანგრევიც აღარაფერი დარჩა, ისხა დაგვრჩენია მხოლოდ დავიხაროთ და ნარჩენთა გროვიდან ეს ძვირფასი ნამსხვრევები გამოვარჩიოთო. მე-20 საუკუნის 20-იან წლებში სოციოლოგებმა შემოგვთავაზეს განგვიხილა მეხსიერება როგორც კოლექტიური სოციალური ფენომენი. მეხსიერება სიცოცხლისა და საზოგადოების გადარჩენის აუცილებელი ელემენტია. ის აყალიბებს საზოგადოებას ისე, როგორადაც აყალიბებს. ის არის მისი იდენტობის საფუძველი, მაგრამ ერთი მნიშვნელოვანი დეტალიცაა. ოპოზიცია ისტორიასა და მეხსიერებას შორის. ოპოზიცია ისტორია, ცალკე მეხსიერება. კოლექტიური მეხსიერება ქმნის კავშირს წარსულსა და აზრს შორის მაშინ, როდესაც ისტორია ანგრევს ამ მემკვიდრეობას, აწესებს განსხვავებას წარსულსა და აზრს შორის. მეხსიერება მოქმედებს ემოციებზე. მეხსიერების ეს მაგია აცოცხლებს წარსულს. ისტორია კი ცდილობს წარსული ისე გადმოსცეს, რომ მისი კავშირი აწმყოსთან, ემოციისაგან დაცლილი იყოს. მეხსიერება უკავშირდება ჩვეულებრივ რიგით მოვლენებს. ისტორია მხოლოდ გამორჩეულთ, მხოლოდ ღირსშესანიშნავთ. ისტორია საქმე აქვს ისეთ წარსულთან, სადაც ცოცხალი მეხსიერების ნატამალიც კი აღარსადაა. ასეთი წარსულის აღდგენა შესაძლებელია რასაპირველია წყაროებზე დაყრდნობით, მაგრამ მენტალობის გაცოცხლება შეუძლებელია. Ну თუ ასე მიუხედავ ჩემი ერთქმულისა, უფრო სწორად მე-20 საუკუნის 20-იან წლების სოციოლოგების მიერთქმულისა, ну თუ ასე უიმედოდა საქმე. არსებობს კი რაიმე ხერხი, რომ ისტორია მეხსიერებაში შეაღწიოს ან პირიქით. დიახ, არსებობს, როგორც ფიქრობენ სოციოლოგები, ეს გახლავთ ავტობიოგრაფიული მეხსიერება. რას გულისხმობენ ისინი? წარმოვიდგინოთ, რომ არსებობს ორი სახის მეხსიერება: შინაგანი და გარეგანი, პირადი და სოციალური, ავტობიოგრაფიული და ისტორიული. პირველი იყენებს მეორეს, რადგან ჩვენი ცხოვრების ისტორიაც ისტორიის ნაწილია, მაგრამ მეორე ბუნებრივია ეს ამბავი, პირველზე ფართოა და პირველზე, ასე ვთქვათ, მასშტაბური. იგი წარმოგვიდგენს წარსულს მხოლოდ შემოკლებული და სქემატური ფორმით. მაშინ, როცა ჩვენი ცხოვრებისეული მეხსიერება გვთავაზობს უფრო უწყვეტ, უფრო მსუყესურად,
თუმცა მეხსიერება უნდა გითხრათ, რომ ძალიან არასაიმედო წინამძღვარია ხოლმე წარსულის რეალობის დასადგენად. Şimdik mevcut savukun samuzdatıya notmuşyan zilepsi sayır tutu var bu estraditsiya, rogor istoriyiz kulevis sapuzuali. Rotsa istorikosi traditsiyas mimar tavs ambobnen am debulebebi savtorebi. Mas tavs ekhvevats arsulis konseptsiebi. Traditsiebi kmnian iluzias ertianobisa, imeoreben adrindel intelektualur orientirebs. Am ხანის ადეპტთა აზრით ისტორიას როგორც გახსენებას და შეცნობას უნდა დაპირისპირებოდა პაროდირება და ნგრევა. ისტორიას როგორც ტრადიციას უნდა დაპირისპირებოდა იდენტობის მოშლა. ისტორიას როგორც შემეცნებას უნდა დაპირისპირებოდა ჭეშმარიტება და მსხვრევა და შეწირვა. ისტორია საერთოდ უნდა გათავისუფლებულიყო მეხსიერების მოდელისაგან. ისტორიისაგან უნდა შეექმნათ ერთგვარი კონტრმეხსიერება და მასში შესაბამისად დროის სხვა ფორმა უნდა გამოეხვიათ. უფრო გვიან ეჭქვეშ დააყენეს თავად ისტორიული რეალობის ცნება. გთავაზობთ გააზრებას. თუ ის, რაც ჩემამდე იყო, ჩემთვის უცხოა, თუ არ ვიცი ის და არც მინდა ვიცოდე, მაშინ კარგავ იდენტიფიკაციას ჩემამდე არსებულ თაობებთან, არა? მაგრამ ის გასათვალისწინებელი რომ შინაგანად ექსისტენციურად მე არაფერი მაკავშირებს მათთან. ისტორიის პერსონაჟები ჩემთვის არც უცხონი არიან, არც ნაცნობები. ისტორია როგორც ობიექტური პროცესი არა ისახება ჩემ საზოგადოებრივ, კულტურულ თუ საზოგადოებრივ ხედვაზე. არ აყალიბებს აი ამ ხედვას. ჩემ მიმართ ისტორია რაღაც გარეგანია, კარგავს შინაგან აუცილებლობას და ამიტომაც მეძლევა როგორც ნებისმიერი კონსტრუქცია. შეიძლება მისი მანიპულირება, შეიძლება მასზე გარემო ატმოსფეროს, გარე ატმოსფეროს გავლენა, შეიძლება მასზე იმოქმედოს იდეოლოგიურმა იმპულსებმა, პირადმა მისწრაფებებმა და სხვა. ბოლო ხანს რაც უფრო დიდ როლს თამაშობს მეხსიერება, მით საშური ხდება კავშირის დადგენა მასა და ისტორიას შორის. ფრანგმა ისტორიკოსმა პიერ ნორამ აღადგინა ტერმინი კოლექტიური მეხსიერება და გადაწყვიტა შეერიგებინა ისტორია და მეხსიერება ერთმანეთისათვის. შემოგვთავაზა, რომ მენტალობასავით შეგვესწავლა მეხსიერება, კოლექტიური მეხსიერება. შეგვესწავლა ტოპოგრაფიული, მონუმენტური, სიმბოლური, ფუნქციონალური ადგილები, ადგილები ბრჭყალებში, რომლებთანაც საზოგადოება აკავშირებს თავისებურ მემორიალთა ისტორიას. პიერ ნორამ შემოგვთავაზა გადაგვეაზრებინა, ვთქვათ, შეგვეცვალა ჩვენი დამოკიდებულება თვით მეხსიერების ცნებისადმი. ის აღარ არის წარსულის ელემენტთა ერთიანობა, რომელიც უნდა დავიმახსოვროთ, რათა მოვამზადოთ ნიადაგი, ვთქვათ, სასურველი მომავლისათვის. მისი საშუალები ჩვენ საკუთარი აწმყო უნდა გავიაზროთ. პიერ ნორას წიგში ხსოვნის ადგილები, ნორა გვირჩევს წარსულის ძეგლი ვაქციოთ ხსოვნის ადგილად, რომელსაც შეგვიძლია მემორიალიც უწოდოთ. საპირველია მეტაფორულად, რომელშიც მეხსიერებამ უნდა გაიღვიძოს. მუზეუმი, რომელსაც ათვალიერებენ, უნდა გადაიქცეს მუზეუმად, რომელშიც ცხოვრობენ. ექსპონატებთან საჭიროა უშუალო და აქტიური კონტაქტი და ამ პროცესს პიერ ნორამ დაარქვა წარსულის პრეზენტატიული გამოყენება. მეცნიერი იმასაც ამბობს, რომ ერთმანეთისაგან უნდა გავარჩიოთ მემორიალები და ის, რასაც თვითონ უწოდებს ხსოვნის ადგილებს. მემორიალები ის არის, გახაზავს იგი, რომლებსაც ქმნიან ოფიციალური წრეები, რაღაცა ოფიციალური საზოგადოებრივი გაერთიანებები, ვთქვათ, ან მთავრობა, ხო? რომ რათა შემოინახონ რაღაცის ხსოვნა, ვთქვათ, ეს არის ქუჩების სახელწოდებები, ვეტერანთა ასოციაციები, ომის მსხვერპლთა ძეგლები, ყოველივე ეს მემორიალია. როცა ისტორიკოსი ამუშავებდა ცნებას ხსოვნის ადგილები, მისი ამოცანა როგორც მეცნიერებისა იყო ის, რომ გაეაზრებინა მეხსიერების ხსოვნის გაგება, ეჩვენებინა, რომ არსებობს მეხსიერების გაცილებით უფრო ფართო სივრცე, ვიდრე მემორიალებში ასახული შეხედულება წარსულზე.
მისი აზრით მეხსიერების ადგილ შეიძლება იქცეს სიტყვაც კი რაიმე ინსტიტუცია. Magalitat მოვიტანოთ საფრანგეთის აკადემია. იგი მე-17 საუკუნეში შეიქმნა იმისათვის, რათა შეექმნათ ლექსიკონი, ენის ნორმები დაეცვათ და დაემკვიდრებინათ. საფრანგეთის აკადემიისათვის მეხსიერების კულტი ძალიან მნიშვნელოვანია. როდესაც მის წევრს ირჩევენ ამ მომავალმა აკადემიკოსმა, უნდა წარმოთქვას სიტყვა იმის გასახსენებლად, ვის ადგილსაც იჭერს აკადემიაში. ვერავინ უწოდებს ამ ცერემონიას დამეთანხმებით მემორიალს, ეს არის ხსოვნის ადგილი. ან განვიხილოთ თქვათ საფრანგეთის რევოლუციის დევიზი, როგორიც არის ძმობა, ერთობა, თავისუფლება, ხო ხსმენიათ? ეს არ არის მემორიალი, არავის უკვლევია მისი ისტორია, საერთოდ საფრანგეთის ძირითად სიმბოლოთა ისტორიაც არავის უკვლევია, ამბობს ნორა. და ნორამ სწორედ აი ამ სიმბოლოების კვლევით დაიწყო. ეს არის ჰიმნი, დროშა, ასე ვთქვათ, შემდეგ მისი თვალთახების არეში მოხდა ცნება, ისეთი ცნება, როგორც თაობა. და მან გაიხსენა ამ პოპულარული ტერმინის ისტორია. ამ ცნების გამოყენება თურმე საფრანგეთში რევოლუციის დროიდან დაიწყეს. მანამდე ჯერ კიდევ ძლიერი იყო მამათა ავტორიტეტი, ხოლო როდესაც მონარქია დაინგრა, გაჩნდა რაღაცნაირი ჰორიზონტალური სოლიდარობა, მაგალითად შესაძლებელი გახდა, რომ მშობლების უნებურა დაქორწინებულიყავი და მემკვიდრეობა მაინც მიიღო. მანამდე მემკვიდრეობა პირშოობის უფლებას გულისხმობდა. თაობის კონცეფცია ვითარდებოდა, იცვლებოდა და 1968 წელს, ვიდრე ახალგაზრდებმა ვითარდებოდა იქამდე, ვიდრე 1968 წელს ახალგაზრდებმა არ შექმნეს ერთგვარი ახალი ტიპის თაობა. მანამდე საფრანგეთში ყოველთვის ამბობდნენ პირველი მსოფლიო ომის თაობა, ვთქვათ სოლიდარობის დროინდელი თაობა, ვთქვათ გათავისუფლების დროინდელი თაობა. 1968 წელს გამოჩნდა ციგნი თაობა, რომელიც გამოდიოდა ყველა თაობის და ავტორიტარულობის ყველა ფორმის წინააღმდეგ. ბევრს ლაპარაკობდნენ იმაზეც, რომ თაობა ერთი ასაკის ადამიანები, რომელთა საერთო მეხსიერება აქვთ. მარკ ბლოკი, მაგალითად ნორასაგან განსხვავებით, ამბობდა, რომ სიტყვა თაობა ისტორიკოსმა არ უნდა გამოიყენოს, ის არაფერს იძლევა, არც ინტელექტუალური, არც დემოგრაფიული მნიშვნელობითო. ნორა შეიძლება ითქვას, რომ საპირისპიროდ მოიქცა, რათა გაეხაზა წინააღმდეგობის ყველა სირთულე და ეჩვენებინა, რომ ეს სიტყვაც ხსოვნის ერთ-ერთი ადგილია, ის ადგილია, რომელსაც გრანიტის მემორიალივით შეუძლია ხსოვნის შენახვა. საბოლოოდ შეიძლება ვთქვათ, რომ როგორ ჩანს, და ეს ალბათ ჩვენმა საუბარმაც დაადასტურა, იდენტობის ძიება ყველგან და ყველაფერში შეიძლება.